Ershi a gadatsema sakhalkho kontroli mevar jurnalisti Liza Vadachkoria. Dedakhalakshi vart, Ubanshi metromsheni da ekhla mivdivart Naneshvilis kuchaze, sadats vitsit ro sakmaot mdzime surati dakhvteba. Amitom tu susti nervebis mkhone adamiani khart, sjobia ar uqurot am gadatsemas. Tumtsa albat es ambavi absoluturat qvelam unda itsodes sakartveloshi. Rogor pikhrobt, ramdeni Puli harjeba titul mohudze, adamianze visat sarkas ojahi, an umteoa, an avadari, da arsheudzlia sakhshi tskhovreba. 750 lari plus kidev emateba tanha sadghas 1000 laramde ert adamianze gamodis tveshi. Sakmaut soliduri tanha ara, albat es mohudzebi zalian kark pirobebshi tskhovroben. Chvens asev pikhrobdit, sanam ar mivedit. Im ŠPS-ში, რომლის სახელია მოხუცებულთა ბაღი და აი აქ არის მთელი ამ საქმის ცინიზმი. Რა დახვდა ჩვენ სახლში, სადაც უნდა უვლიდნენ და ეფერებოდნენ ჩვენს მოხუცებს. Გაგიჟდი! Ეს ხალხი არა, რას აკეთებთ, მითხარი სახელმწიფო რაში გიხდით ფულს? Ase tetreuși, șeile bațaula, ez adamiani, arari, nahet, șehede, ajak șehede. Ez rari, țivati mi-te rogat fobara, nahet, ai gat fobara, da, ai șehede, tradreși aia, erti, ori, sami, otri, huti, da mai zvert febian. Cine s-ar gwinda, gagapt hilotro, zimek adreps, nahaut, ce înșef divart. Sakhshi sadats tskhovroben mohutsebulebi, khandazmuli adamianebi, ეს არის დედაქალაქის უბანი მეტრომშენი, ნანიაშვილის ნომერი 1 და რატო მოვედით აქ, აი ერთ-ერთი მიზეზი არის აი ეს ჩაჭრილი მილი. Ნახეთ, ჩაჭრილი მილი, ანუ გაზი აღარ მიეწოდება ამ სახლს, შესაბამისად საჭმელის გამზადება გართულებულია, ცხელი წყალი არ არის და უამრავი პრობლემა შეექმნა ამ სახლს, სადაც ცხოვრობენ ეს ასაკოვანი ადამიანები. ეხლა ჩვენ შევალთ და ვნახათ იქ რა ხდება. ქალბატონი როზა აქ მუშაობდა და ჩვენ მოგვაწოდა ინფორმაცია, რომელიც არა მარტო ქალბატონმა როზა, არამედ ძალიან ბევრმა ადამიანმა დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს, რომ აქ არის ძალიან მძიმე მდგომარეობა ხანდაზმული ადამიანებისთვის. Ჩვენ შევეკითხებით, ვნახავთ კვების ბლოკს, ვნახავთ საწოლებს და ყველაზე აღმაშფოთებელი ის არის, რომ ერთი თვის განმავლობაში აქ არ არის გაზი. Როგორ იბანთ? Ვაიმე, ძალიან რთულად, არაფერი არ არის, აი ესე ვაცხელებ ხანდახან თბილი წყლით, ხანცივი წყლით. Ხანცივი წყლით და აი რა მოცულობა უნდა გაცხელდეს, რომ 15 ადამიანი როგორც ვიცი ცხოვრობს, ხო? Da, ეხა რასაც მე უყურებ, დასუფთავება ჭირდება ყველაფერს აბსოლუტურად, არა, დასუფთავებული სუფთა არის, მაგრამ ყოველდღიურად დასუფთავება რო ჭირდება წყალი ხო უნდა იყოს თბილი. ჭურჭელს რით ირეცხავენ, თუ კი არ არის თბილი? სამზარეულო სად არის? Საწვას რაზე უკეთებთ? Ელექტროიმს და აქ წყალი, აქ საჭმელი არ არის. Საჭმელს მაკარონს, კიდე მაკარონთან ერთად რას უკეთებთ? Რომელი საათია? Რომელ საათზე ჭამეს დილით საჭმელი? Დილით რომელ საათზე ჭამეს და ზოგით 11-ზე გამოდის, ზოგით 11-ს ნახევარზე, ზოგით 12-ის ნახევარზე. Ეხა რომელ საათზე გაქვთ კვება? Ეხა 4-ის ნახევრამდე უკვე კვება გვაქვს. Და რა გექნებათ, ბურღულეული და კიდე? Ბურღულეულობა, რავი, ცოტა შილაფლავი მაქვს დარჩენილი. დარჩენილი რატო? ყოველდღიურად არ კეთდება 11000 ლარს სახელმწიფო რო გაძლევთ და კიდე. Არა, თქვენ არა, არა, არა. Მე ეს რა არის, აბა მითხარით? ეს ფარშია. ფარში არის. ვადა როდინდელია?
უფროსმა მოგიტანა საღამოს. ეს რა არის? ნიორია. ეს პილმენი, ნახევარ ფაბრიკატი. ეს თევზი ხო? კი, ეს თევზი მეპატრონესია. მეპატრონესია. გასაგებია. ეს რა არის? ეს რა არის? ესაც მეპატრონესია, ჩირიჭებია. მე რასაც უწოსი მომიტანზა, მეტყვის იმას ვაკეთებ. Mere mun uprosi ra kalbatono samzareulosh tkuena qetebt saqmes daba vis unda uqetkhot ki ki es ra aris aritsi ek nanas mepatronos anu rasats rats gamomak saqm 2 tari matsi vari qopili mepatrones aqtsovrobs ek ar aris cheni es a shilap ai es aris shilaplavi diakh tsukheli gamaqete და ასეთი თხელი, ქშილაფლავი? იცით რა არის, ქელ მასაც ვერ ჭამენ. კი ბატონო. ჭუჭას როგორ ეცხავთ? ჰა? ჭუჭას როგორ ეცხავთ? და კანონი რო არსებობს, ოცხელი წყალით აუცილებელია ჭურჭელი რო დაი. ოცხელი და რა ხნა ეხლა რო არ არის, აბა ჩემი სამსახურია და როგორ წავიდე წყალი წყლის გულისთვის? ბანდნენ რას ნიშნავს? ეხლა არ გვეხმარებოდნენ. ეხლა არ გვეხმარებოდნენ. ეხლა როგორ ცხელი წყალი და რა ხნა? და ერთი თუ არის გათიშულია წყალი და ერთი თუა ესე იგი ვერიბანდ. ვერიბანდ ხო? არ არის წყალი დაბახაცი. თქვენ მეხუმრებით, სველი სალფეთკებით გინდათ მითხრათ, რომ 4-15 ადამიანს ასუფთავებთ და გაზის ფული არ არის გადახდილი და ხელსახოცებში იხდით ფულს და საკმარის რაოდენობით და ასუფთავებთ ადამიანებს. და რას ნიშნავს სველი სალფეთკით დასუფთავება, რომელი საუკუნე ადამიანებო, რა ლაპარაკი. მაინტერესებს ოთახებში შევიდე. სასკუჩილის. ჩიხოლი ამ ადამიანს არ ეკუთნის? ჰა? Вот, спросите, она тоже это же. ჩიხოლი ამ ადამიანს არ ეკუთნის? მაპატიეთ. ადამიანები არ ახართ, ეს როგორ შეიძლება? ასე როგორ შეიძლება ამის მოქცევა გაგიჟდი? ეს ხალხი არა, რასაკეთებთ მითხარი სახელმწიფო რაში გიხდით ფუ? ასე თეთრეულში შეიძლება წოლა? ასე თეთრეულში შეიძლება წოლა? ეს ადამიანი არ არის? ნახეთ, შეხედეთ. აი აქ შეხედეთ. ეს რა არის? ჩვენ როდესღაც ამასაკის ვიქნებით და ჩვენს დაგჭირდება ჩვენი შვილებიდან და სახელმწიფოდან დახმარება, ეს რა არის? ამას რას უყურებ? საპირფარეშო შეხედეთ. შეხედეთ, დამტრეული ყველაფერი, გაუბედრებელი. აქ როგორ უნდა დაიბანოს? ცივი წყალია, წყალი არ არის, ეს ერთ-ერთი საპირფარეშოა. არის გაწოწული, გაწოწული. აი ეს არის ხელით გაწოწული გარეცხილი სარეცხი. აი ნახეთ რომ მე საუკუნეში ვცხოვრობთ. შეხედეთ აი პროდუქტები როგორ არის, შეხედეთ აი საჭმელი როგორ არის ზევით. შეხედეთ ეს არის ხანდაზმულთა თავშესაფარი, სადაც 15 ადამიანი ცხოვრობს. თქვენ უკვე ნახეთ კადრები, საკმაოდ მძიმე კადრებია, მეცაც გეტყვით, რომ მადონას ჰქონდა სრული ისტერიკა, იმიტომ რომ ვერ გაუძლო უბრალოდ, ემოციური ადამიანია და ის რაც ნახა არის ნამდვილად ძალიან მძიმე სანახავი. ჩვენ გამოვკითხეთ საკმაოდ ბევრი მობინადრე, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ კი არ უნდათ ეშინიათ კამერების წინ გამოჩენა, იმიტომ რომ ეშინიათ, რომ მერე მათი ცხოვრება კიდევ უფრო გაუსაძლისი იქნება ამ სახლში. შესაბამისად, სწორად უნდა გაგვიგოთ, რომ ყოველას ინტერვიუს უბრალოდ ვერ ჩავწერთ და ვერ გაჩვენებთ. თუმცა სურათი შეიქმნა და თქვენ გაქვთ უკვე წარმოდგენა თუ რა ხდება შეპესე მოხუცებულთა ბაღში, სადაც რომელსაც ხელმძღვანელობს ინგა ბანცაძე. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ არა მხოლოდ სახელმწიფო ორგანოები, არამედ თვითონ ხალხიც აუცილებლად იტყვის თავის სიტყვას და გამოხმაურება მოყვება ამ რეპორტაჟს. და რა თქმა უნდა, ეს სიტუაცია ესე არ დარჩება და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ მოხუცების ცხოვრება გაუმჯობესდება და ცხელ წყალზე აღარ იოცნებებენ. იმიტომ რომ ცხელი წყალი ეს არის ჩვეულებრივი, აი ყოველდღიური აუცილებლობა, რაც უნდა გქონდეს აუცილებლად. ცხელი წყალი, სუფთა ლოგინი,
ჩვეულ ებრივი ნორმალური საჭმელი. Ხო არითხოვენ ისინი რაღაც დელიკატესებს და არც ხიზილალას და არც წითელთევს, ხო? უბრალოდ ცარიელ მაკარონს ნუაჭმევთ. ქათმის ხორცი მაინც გაურიეთ ხანდახან იმ მაკარონში. აი ელემენტარული ხო შეიძლება რომ გაუმზადოთ ამ ადამიანებს და ოდნა მათი უკვე ესეთი ასაკი, ხო? შეუმსუბუქოთ. Ბევრი ავადარი, ბევრი ვერ დგება საწოლიდან, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მათ არ უნდათ მყუდრო თფილ გარემოში ცხოვრება. რასე ხშირით გილაგებენ ოთახს? სვალი წესი. ხან ჩვენ თვითონ ვალაგებთ ხვეტავთ ხანდახან, ხან გვილაგებენ. ხანდახან ჩვენ თვითონ ვალაგებთ, როცა აღერთ ცოცხლის გვაქვს ყველაფერი, რომ დავალაგოთ. წყალს რატო იმარაგებთ? Წყალი რატო გაქვთ? არ მოდის. ვერ დავდივარ. არ მოდის ხო წყალი? ვერ გადის. ვერ დავდივარ. ცხელი წყალი რო არ არის დისკომფორტი გაქვთ, ხო? ყובה როგორი გაქვთ? ყובה კარგი მან, აი აბანო არ იგი. ერთი თვის განმავლობაში არ დაგიბანიათ, ხო? ალო. კაჩარდისუნია ძალიან, ძაფრი. დასალაგებელია, ესეც ოთახია, ერთ-ერთი მომხმარებლის ოთახია. Ai nahet ramdgomare obașia, șehedet, ai ramdini hani ardala gebula, dar gadat smendila, ai nahet, șeile badami anebi, aset opașic audes, ai roca mazeb asuhis gebluba ga kagebuli, sarecchi ga sarecchi uamravi, în principiu și veți gareți hameni, dar tetreuli mă dit ca ciuenot, ai nahet tetreuli, e salvat țivat, țivat imite rogat fobarare. Nahet, ai gatpova, arari, da, ai șehedet, radreși arian, erti, ori, sami, otchi, huti, da mai insuert febian. Ai care pitom, da gareți, hile, sareți, hile, nahet, ai cu evice hedet, ramt gomare obași, am ca ai bulet scali, nahet, ai nahet, ramt gomare obași, are, șehedet, esca sareți, hile, sareți, hile, spinzuri, ciurcele, sruli antisanitarie, da sruli se binzuri. Ai ჩალბობილი სარეცხი და ინახეთ აი ეს არის სადაც ადამიანები ცხოვრობენ აი ესე ციბინძურში რა თქმა უნდა ოთახებს კარგად ხედავთ რომ დაულაგებელია და დასუფთავება ჭირდება თავიწნო იმ არ დაგიმალავთ და რომ მოვედი პირველი ოთახი როდესაც ნახე ვერ შევიკავე ცრემლები და ეხაც მაკანკალებს აი მითხარით ერთი თვის განმავლობაში თქვენ რო ადამიანმა არ დაგბანოთ და არ დაიბანოთ, რა დღეში იქნებით? ერთ თვეში კი არა, დღეში ორჯერ ვიბან და ის არ მყოფნის. თეთრეული რა მდგომარეობაშია, ოთახები რა მდგომარეობაშია, საპირფარეშოებში შარდი ყველგან არის აბსოლუტურად. სუნია ძალიან მძაფრი და შარდი არ არის, აი ეხლა ამ წუთის არის დასასუფთავებელი. ეტყობა კადრი არ ყოფნის. Რატო არის საწოლები მოუწესრიგებელი, ბინძური, სისხლიანი, ხუთ-ხუთი ადიელა და საბნებია ხურიათ თითოს, დავთვალე სპეციალურად, იმიტომ აი გულწრფელად მითხარით, თქვენ მშობელს ასეთ ყოფაში ამყოფებდით? გულწრფელად მითხარით. ა მე ყველაფერს ვაკეთებ, რომ ესენი კარგად იყვნენ. Ხო, მაგრამ მე რაც ვნახე, არა, ეგ აქ არის გამოცვლილი თეთრეული, უცვლიან და ურეცხავენ მომენტებს. 3 საათზე გიწევთ ყვე. Საკმაოდ ისეთი კარგად შედგენილი მენიუებია, რასაც გადავხედე. მაგრამ ამ წუთში არის გუშინდელი სუპი, წვნიანი, რომელიც მაქსიმუმ ეყოს ორ ადამიანს, თუ კიდე წავიდეთ და ვნახოთ. გამზადებულია ბურღული, მოსახარშა, წყალი დუხს და გუშინდელი შილაფლავი არის, რომელიც არის წყალწყალა, ფაქტიურად, ნუ არ ვიცი ხა, მე ვერ დავიჩემებ, მაგრამ ნუ მზარეულმა მითხრა, რომ ასე ურჩევნიათო, თუმცა ესეთი წყალწყალა რატო უნდა ურჩევნოდეთ, მაინც ვერ ხვდები. თევზი, რომელიც იდგდო მაცივარში, სამი ცალი თევზი გინდათ 15 ადამიანზე გადაანაწილოთ? სამი ცალი არ არის, ალბათო. 3 კილო იქნება. 3 კილო, აი ხა მოიტანეთ? კი, მოვიტანე. ეხლა მოვიტანე. რა არის ამაში ცუდი? არა, არაფერი არ არის ცუდი, მაგრამ 3 საათზე ყובה რო გიწევთ და 3-ის ნახევარია. როგორ უნდა მოასწროთ? კი, მოასწრებს, გააკეთებს და მოასწრებს. არ დამეზარება 3 საათამდე აქავარ და 3 საათამდე დავესწრები ყובה. თანხას რამდენს გაძლევთ სახელმწიფო თითო ხანდაზმულზე?
Egalis, eg arari sajaro informația ta, se gasa celebeli. Rato, sahemtipo, ghirtit, tanhas. Tkwen marto kiara, kabelgan absoluturat, ghirtit arepia, anu tkwen tertmeti atas, ora sormuzdat, lari odociulat, gerit schebat, marto sahemtipo, dar megetuit. Tkwen tu confidențial uri arari, sazogadoe bistuise. Gacniat, mehla, zogiet mahuce macru, Adriani gagzanili, zogiet se odstui, gacniat, ludisar. Ideea mea e tisha kitwa, socialul e dahmare, bab, esi sahe, trace zleba, ti mai slabe dietleva. Twitter n-a cât m-a putut, Twitter n-a cât Meadam. Visaks. Ingas. Ingas. Radarat uaks ingas. Tu ai nevoie de rame, sikedan. Arapers. De arbat noiembridan araperi aramiri. Tu ai aragiria taraperi noiembridan. Ibetanam. Kala grzelot. Chile bak itrot. Sap esi obarati gapt. Tu ai tu mieti kalbaton ingas. Kalbaton ingas mieti. Arvici. Mirbogat uimti. Cui n-ar avea gata arhmarul? Mi-ar arhmarul, mă dați. Dacă ce de bat, ciulchic ce de bat? Ciulchic ce de bat, calgut cat. Da, tu cui n-i mitver, tu cui n-i barat, iar bine n-ar avea. Ara gata, tu vei gata, vei gata, vei gata. Ar gata leven, mă visa șoale, mă. Ara șarmulții, ara. Ratu arari, ger sadili, n-a hetu cu eot hidait, o da ger sadili arari, dar ratu arari, sadili. Es alcohol swing swamps. Botulia. Mă mismis. Bebriuk ma copilog hat. Aram holod, ertit amit. Aram holod mobina drebi. Tundat stanam șomle birom lepsa schelpa si arga da ohade. Tundat sahlis me patrone om lepsa si jari stanhas. I jari stanhas. Pelas vuhti helpas. Ai aria, calbatoni. Ai arga da ohade. Mieti. Mirabi, miliția și micivla. Poliția. Baton David ma moi cu ane scalbatoni ro a ca ca trei stiri de voda calbaton ingas. Tot doar avar me. Beberi calitili ma. Ara me patrone am bobsru arga cu cata. Me patrone. Sahlis. Ara me patrone vistanat cu conda felse gruleba. Is adamiani im copeba comasi da me gadahtili ma. Misi shvilia. Ak ai shvilia am bobsru arga cu gadahtili. Shvilia car scaurob. Shvilian am conia me ara ara naeli contracti. Me conda felse gruleba da debuli David care nașuitan. Vinte șenoba, șena gargeta, da, are me patrone. Da, helșe grulebit, ca toalistine bolii, o tueși atasi lari, rada sahteli. Da, ce mi dan țare bolii, acos dați cra atasi lari. Me s-a dat gata. Are nahet calbatona inga. Gazi gag, ertit amit, pacte bit. Pentan arma, helșe gruleba, da, tu gava grzele. Mama, s-a dat. Șem cu eu și rat, mă unega, da, vii. Are calbatona inga, uce, pacte bit rovisa obrot, ho? Anu, gazis vali gaut da chachrilia gazi, imtru gazi ar gaut gadahtili. Erti. Me patrones shvili ari ak da ambobs ro tken puls arikhtit ori. Qopili tanshromeli, romelis mushaobda da khelpasi ar miecit, ak aris. Qvela, qvela fakti sakhelze. Vid ak ari kide erti saintereso fakti. Baten Davite ar ari erti mflobeli am obiektis, mas qavs rzali, romelis aris shvilis soli, romelsats nakhvari ekutnis, gamoshta არ გამოჩნდა რეესტრის ამონაწერი არ ნახეთ. Საგადასახადოს არასწორებს. Აქ არის კიდე ერთი რესპონდენტი, ეს არის ბატონი დავითის მეუღლე, ქალბატონი ნანა, რომელსაც კიდე აქვს გარკვეული სალაპარაკო. ინგა ბანცაძე, დადექი და მომისმინე რასაც ვიტყვი. Დეკემბრისთვის ბოლოს მე და ქალბატონმა ჩემ მეუღლესთან, უფრო სწორად ჩემმა მეუღლემ
am calbaton mai ingam, moi la parakes, da gadați uite srugaie că te duiați șebese. Șebese de saheleba? Mă cuțe multă bavi. Nu. Dar webze, dar agațebze, ar fi la parake, tkentuen toalet, nahet rați de voda. Da, e calbaton, e romovi, da, da, e scodala, geba, ori driari, rați toalet, e tetri perigamuc, da, e copuite, e madluba, mistuis. Pers verfe, da, de liav, liav, zare ulia, da, a ketem, da, tavis acmes. Tavis acmes, a ketem. Da, gdele, tragiliat, kma. Diah, risit kma minda. Ertic apic, iar ari gadahdili, dremde, sa, kira. Uilia, ce mi-e cam risavat, popovit, sargeblobs, da, ambobs, uilia, comașim, popovit, da, uilia, ambobs, escalbatoniro, mas, mista, tanha. Da, vă nebot, am astavit, quat, irobebi, civit, ali, ertitve, da, ubaneli, adamianebi. Johit, garet, schili, garet, saret, schida, mere, johit, gada, peniliase. Amas, me ureb, ibatono. Utharit, zueli, gaz, garet, saret, mancana, da, montaje de gamoire, sanam, ceuta, ignen, sakutar mancana și dați vreți sau de forme, mere, mas dezinfecție, sunt de mancana, ara. Ari tevzi, garinuli, da, am tev sam za de ptehla, ho. Eclamogita, ne? Ce ero armosul, ca tevzi, armosul. Sadili, ara, rogul meu conda, sadili zdroga vida, ucue. Sadili zdroga vida. Ai, este tia sezonii macaronia, ai, nehet, oelaze, oelaze, ia piani, șavi, peri, sesari, ruhip, quilis, macaroni, oelaze, ia piani, producti, mi-a corect, mi-a miuctiu, cu eroac, sursat, zezandi, de economia, sa cate bine, sa maghiorut, uriaris, kibatonu, uriaris, beuri. Nu purit mai izgat greba, Damiani, tu scoasă ce mă sfârșește ceams. Teberul este odsta od hrit și una mieța rozastuis es putnuel helpasi. Movi pane mie, echlasat sau avea vis calvatonu, mă găsi nebat. Ponicial dan ceamodia, ca că dan isel zadi i. Hut cirawar ceamusuli. Rog fideva, trezmodi, falmodi, trezmodi, falmodi. Amușaua, ori tu e da tormeti dre. Da, tu le liga că te sa. Iți trea mai interesant. Rai Mihel și Cruleba, ide boda tu ubrala. Rai Mihel și Cruleba. Este cu ei. Ahali ciuste. Da, ai amis sremle bismere, raunda me la paracot, ciusti araghirset, ciusti araghirset, cazda pe sapes, dami brunet, ehlave sapes, eu calbat oni sa miuce, ehlave dami brunet miuce, sadar ieteri, sadar ieteri, dama lui Kerak, are pșamovi heb, sadar ieteri, sadar ieteri, maciuenet. Barati dami brunet ehlaves, barati mieciți patrons, ehla patrons gamovit zaheb. Minde sa pensio, barati calbatonis romelis coevitari. Roda i calbatoni inga ambovsot coenagak coela baratebi. Mecevi barati maxu, da schuisi barati suple bara maxu. Me numire tarminda me. Argire taramina, ar mai se hat, hais mi smarta. Me ar, me arabis, me ara artsmak, magi suple baro avigo, me rugo șemizli avigo. Mecevi barati maxu. Casa gebia, gavik. Cevi barati gachuene. Ara, ara, calbatone, rogor ge cadreba, cadene, me coeni barati, am cerdeba. E halabe, gamuit anet coela barati, eteris baratebi ara. Ara, ara, ca eteris, coenagak baratebi. Da nu mă tămășebit, baratebi de abrunet. Nahet. Imit arom, imit arom, mă arta max, mă gis, canonieri, upleba de amit, o aravis, barati mă arga macniau. Met cu internetat mă odiu, arda mă interese. Arda obrunebia, baratebi arari, baratebi arit cu intan. Imit arom, eseni arian, adamiane, biromele bit, modzra obrende, tauis, tauis, dat so še udzliat. Imat ar še udzliat. Amit o. Parati visat araks, am suci, am uiret, da dau brunet. Avea la șeul mulțumesc. Are act, rogor act, uite, un calit, iris, da barat, ghe hoțe bat. Romesa ciuste pe mi utane, ciuste pe schoge hoțe bat, mi-e da. Da me tu ahali ciuste minda, da ce mi pensit, cu enunda șege, e tu, da cu enunda gada mi-ți uite, tu izu argisi ania tu, ara. Ahali ciuste, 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 ahali ci
ce-mi gamunațuale, gada, pare de mere, ai o calbator, mă da ce-ai. Am tocit cu aro, ciuste, meu, de moutane, dar atundau. Gamunațuale, cu ani, gamunațuale, zoale, ciuste, ia. E bato. Când m-au vedit rău, n-a hot rasa de liga m-au vedit, abararis. Esrare. Te spașa. Aha, ești crema mohașului tevs. Nu e cât de bazan din emisaris, sustia. Sustia electro, horat, cum da. Ima ze patara gascura ze rogage că te vine tara. Ai citrare, șuchi, mal male creba. Ho da, picro colmero, ima ze ceai romain sau dugo. Cirat creba de difan. Cirat o. Ara, sa e tot uban și creba col. Anu șuchi, mi disc și. Chimara, șuchi, tu mi disc adil s rogorage. Ara, sa vidi. Și gamza de buli, ma cum e gamza de buli. Echlachete, dramiara, echo echlachete. Echlachete, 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 gazi araris, da și să bem să trudesc șuchi de gazi araris, ziam și vrebi. Aman, schimi rocea agru, sota zedmeta truhal, seceam na magis guloba ze gagdu, esator, este avisit chiar gagdul. Și era o plebaga cu me, am helat schim sa gdept, am atac cu mere, mera gawak eto. Ai rat o gagdu. Pizza var. Es, moitan, ora si gramiani, esa, gusoni malako, ot gerga akete. Aba ex rzi este roar zgusone. Orasi gram ze ramdeni chadits odgjer zdaji tsqali marto unda aurio da me ar gavakete. Me otkhari. Shilaplavi tsqali iqo isai da tsqali titebze gadamesxa. Me bulim kivo da ai erti shvili mkhas khom me davipits ai kh mertsa modit es gavaketo. Ise me tirodi am khalkhits tvis. Suv tirodi rogor ulidi ai utkhari tito tito adamias rogor me amat ulidi. Este una musosaita, moatvile, da, rozajan, și nici nu, mă uitam, mă directori, gata, mi dis. Aram observ, ari sačmeli, araris. Ai, este, pažalsta, sačmeli bi su, a mi sačmeli bi ce-am dus. Hutmeti la ristova, ager ce mi barati, ho, ce-mi amartuiu. Ai, amartuiu, amartuiu, hutmeti la ri, da, mi ritshe, gata, ritshe, sa saplauzero, șidis, șili, saplauz, mă uaro. Tot iroda, cali, iroda. Ეს არის ეს ქალბატონი გახლავთ 4 თებერვლიდან მამა ჩემი წევს რეანიმაციაში ხელშეკრულება არის ოფიციალურად 25 არა უმეტეს 25 რიცხვამდე უნდა გადაეხადა ქირა კაპიკის მომცემი არ არის არც ჩარიცხვა არაფერი აბსოლუტურად პლუს 6346 ლარი არის გაზის დავალიანება პლუს დღეს ხვალ მოვა დენის დავალიანება რომელიც ახლა თქვენ მან საშინელება ნახეთ უხნაში და ასე მიპასუხა Vera persat vermii ghet. Twist bolos me mivdivar. Romeli twist bolos midis ogon te garvici. Gua aksa samartulos shetanili me piradat sakme. Aris juristi chartuli. Sabolo momenti tkuensitsit ra moxteba. Aseti situatsia sashineleba ubedureba danarcheni tkuen titonats nakhet. Adamiani romelits reanimatsiashi tsevs da meore mepatrones khiras ar ukhti. Kiras aruhti, imis ro reanimatsiashi katsi tsevs, she ra unda gelaparaki. Chemtis Kira ar ari prioritete. Kho, es Khalbatoni ak ro mar qopiliqo ikit sakhshi tskhovrobs. Tsalke sakhshi es ro ar qopiliqo ak kidev rats khteba es ar ikneboda. Kidev amati damsakhureba, Nanasi, Rozasi da es akhali Khalbatoni ori dghia movida, romelmats chota asia tu isia ragatsa shiapera akavrobas tore. Ori dghis ukan ak uaresi suni, uaresi chuchqi, uaresi qvelaperi uaresi iqo absolutno. Habatano nana, tkventan me mekreba komunikatsia da velodebi imas ro baras daubrneben Khalbatos. Მოძებნით ეხლა მომიტანეთ. მოძებნით და მოიტანეთ, კაცო, რა გახდა ამისთანა? სად გაქვთ ეს ბარათები წაღებული? მოძებნით მოვიდან. მოძებნით სადა? პოლიციაში ვიყავ, არ მოვიდნით. ველოდებით 5 წუთს მოიტან ბარათ არ მოიქავ. არ მოიდან გამოიძახეთ პატრონი. მოძებნით. ველოდებით. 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 თუ არა და დავრეკავ. Rodesat samartals ver poulobt obiektze, vrekavt politsiis patrulshi, vidzakhebt da ukve kanonis sitqvit vesaubrebit
იმ ობიექტს, სადაც კანონებს არიცავენ და პატივს არცენ. Mariano Tarashvili's baratits ro araris Gerishvili iqo mosuli da tsairo iman. Da Gerishvili. Kai modi daureko telefonebi kho ga. Telefonebi kho ga daureko da vkitkho. Mezghapre ara. Anu vigats natesavma mo isa movida natesavi tsaiqo barati da tsavida Moskovshi ro ik sakartvelos sapensio barati gamoiqenebia etqoba. Nu ragatsa iseti mains moifikret ringa ro gelodebit. Kargi მიდით, გელოდებით. 15 ადამიანს ამას იმაშვებით? 15 ადამი ვისაა გამოცვლილი? გადაკრულიც არა გაქვთ, ქალბატონო ინგა. რას გადააკრავენ? ამას გადააკრავენ, ეს ბალიშის პირია, ეს რა არის? პროსტინა, ეს ზეწარი, ზეწარი, ჩიხოლი. ჩიხოლი და ზეწარი, ორი ჩიხოლი. 15 კაც როგორ ამყოფინებთ, მითხარით? მეტი არა გაქვთ? განსაცხები მაქვს და განსაცხები და მწველებია. სად არის გარეცხილი? დარეცხილი კი არა, ბინძურია, რაც გარეთკიდია ყველაფერი. წადი შენი საქმე გააკეთე. გასაგებია. რამდენი თანამშომელი ყავთ? 4 ყავს ერთად. ბევრად მეტი სახელდება, მაგრამ კარგი 4 ყავთ და როდის არის? როდინდელი და? სმენაში მუშაობენ ესენი. ხო, მაგრამ აი მითხარით, ეხლა 4 ადამიანის მეტი არ მუშაობს აქ? 4-ის მეტი არ მუშაობს. 4 თანამშომელი, რეალურად რამდენი თანამშომელი ყავთ? რეალურად 4 მყავს. კარგით, მაგას გავარკვევ. ზევით რომ მამაკაცი იყო, იმის გან 500 ლარი რო გაქვთ გახარჯული, როდის უბრუნებთ? არაფერი არ მაქვს გახარჯული. ეს ადამიანები ყველა იტყუება? არაფერი არ აქვს გახარჯული. სად არის ბარათები ბენეფიციალების და კუთნილ თავისი ნაშრომი, პენსია, რომელიც დაუნიშნა სახელმწიფომ. სად არის? მე მოგეცით შანსი. იმისი, რომ თქვენ მოგეცით იმის შანსი, თქვენ თვითონ თქვით, რომ სახლში შეიძლება იყოსო, წავალ და ვნახავ. არა, სახლში ან საბუთებში არ იქნება მეტი, ხო? მაში რატო წახვედით? არა, თქვენ მითხარით. მე მომიტანე საბუთებში. არა, თქვენ თქვით, რომ შეიძლება იყოს საბუთებში საპენსიო, იმიტომ რომ თქვენ ადამიანები გამოყავთ ისე, რომ ის ყველა იტყუება. ადამიანები არ იტყუებიან. ხრისი პენსიის მითვისება, ეს არის თაღლითობა, ეს არის დანაშაული. სადიცაც დავესწარით. როგორი იყო? გემრიელი იყო თევზი? კარგი იყო? თევზი ხშირად არის ზოგადად? კი, არის. ხო. კარგია. ხო, მაგრამ თევზთან გარნირი ხო უნდა იყოს რაღაცა? რატო არ გაუმზადეთ რამე გარნირი? ისე მოხდა, რომ ვერ მოიგო, რომ ვერ მოიგო. პროდუქცია ხო უნდა მოვიდეს, ჩემ ხელში ხო უნდა გაიარა? ანუ უბრალოდ არაფერი არ იყოს აი იმისო. ხო, დიდი ვაჭამე. ნუ დილით გასაგებია, მაგრამ სადილი სადელია. 12-მდე, აი 11-ით, 11-მდე იყო როგორ? ხო. იმიტომ რომ თევზი, რა თქმა უნდა, კარგია, სასარგებლო პროდუქტია, მაგრამ აი რაღაცა რო იყოს კიდე. რაიმე ეს რატოა цаრიელი? არაფერი არ არის, ტყე მალე. რამე მისაყოლებელი? არ არის არაფერი. ეს ეყო ყველს. მამაკაცები სად არიან? ა თქვენ აუტანეთ? აი რა კეთდება, არ ვიცი, დღეს ვხედავ რომ მარტო თევზი იყო, მოხარშული მეტი არაფერი არისო და ტყემალიც კი არისო, აგერ цаრიელი ბოთლი, რა ვიცი, მე ძალიან მეცოტავება, შეიძლება ეხლა მე არ ვცხოვრობ ფუფუნებაში, ჩვეულებრივი მორი რიგითი მოქალაქე ვარ საქართველოსი, ძალიან საშუალო ხელფასით, მაგრამ ნუ სადილზე რაღაცა ცოტა მეტი საჭმელი კი მაქვს, მაგრამ რა ვიცი, აბა რა გითხრათ, თქვენ თვითონ ხედავთ ყველაფერს. ამ ადამიანებს იმდენად დაშინებული ყავთ, თქვენ ეშინიათ. კი, თქვენ ყავთ დაშინებული. თქვენ რო წახვედი ამ ბატონებმა ილაპარაკეს ჩემთან, თქვენ ყავთ დაშინებული. თქვენ არა ადამიანურად ექცევით, რაც მე დავინახე. ყავთ სიბინძურეში. ეს ადამიანები ადამიანები არიან, საქართველოს მოქალაქეები არიან და ჩვენი წარსულები არიან. იცით რატო? იმიტომ რომ მე რო დღეს ვცხოვრობ ამ საქართველოში, ამათი დამსახურება, ამათი შრომის შედეგია და ესენი ღირსები არიან, რომ ნორმალურად მოეპყრან. აქ მე პატრონები ვინც არიან, ყველას ექნება აბსოლუტურად ჩემი ტელეფონის ნომერი
დღედა ღამე მზათავარ აქ ვიყო. Ნებისმიერ დროს მყავს მანქანა. Დაბრუნდები და მზათვარო თქვენი უფლებები დაცული იყოს. Tu xval, saghamomde, qvelas argekrebat, tkveni sapensio baratebi, gepitsebit orshuls, absoluturat dabrundebi politsiastan ertat da pekhs ar gavadgam sanamde bolomdi ar gavarqov. Kide ertchas gazlev da gamoiqenet. Nu gamaketebiebt ise, rom bolomde gebrzolot. Vertsmunet amadgulistvis mitsashit chaqvit. Ძალიან მძიმე განწყობით გამოვედით მოხუცებულთა ბაღიდან, რომელიც სულ არ არის ბაღი და მე ვიცი კიდევ რომ ძალიან ბევრმა თავი შეიკავა, მამაკაცები გამოდიოდნენ ხოლოდ მაშინ, როდესაც კამერები არ იყო ჩართული და ანუ ბევრს არ უნდა და ღიად საუბარი, უბრალოდ ელემენტარულად ეშინოდათ მადონა, მაგრამ მათ იმედი მიეცათ, იმიტომ რომ შენ შეპირდი რომ დაბრუნდებოდი. Adamiani, მითუმეტეს საქართველოს მოქალაქეებს და ქართველებს რატოცემს მთელი სოფლიო პატივს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხანდაზმული ადამიანების სიყვარული, მოვლა და პატივისცემა. Რაც მე აქ ვერ დავინახე, ჩვენმა მთლიანმა გუნდმა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს არ იქნება მარტო ერთ ობიექტი შემოწმებული და ჩვენ აბსოლუტურად ყველგან, სადაც საჭირო ვიქნებით, ყველგან მივალთ და ყველგან ჩავალთ. Ჩვენთვის არ არის სულ ერთი, მარტო ჩვენთვის კი არა, საზოგადოებისთვის, საქართველოსთვის არ არის სულ ერთი და ჩვენ გვიყვარს ხანდაზმული ადამიანები, ჩვენ მათ პატივს სცემთ და ჩვენ ამას გამოვხატავთ იმით, რომ ჩვენ ვეცდებით მათი უფლებები დავიცვათ.